მოგესალმებით ყველას. დღეს ვთამაშობ ვასპის მოკით. ძალიან გთხოვთ რომ არ დამციროთ ვასპი შავს. მე ნული არის და იყოს რაც არის რა მოკლედ. და აქ დღეს გიორგისთან ერთად ვიღებთ. გამარჯობათ, მე უბრალოდ ოთახში ვიქნები. ხო და ზოგ-ზოგ მომენტში შეგვერთვება ხოლმე თუ არა თამაში, როგორც ასეთი თამაში არ არის რა. მოკლედ ჩვენ ვთამაშობთ როგორც ხედავთ ირან CP-ზე და ვიგებთ, არა, ნიჩია არის 23-23 არის ანგარიში ხო და ვეცდებით მოკლედ რომ ეს ხელი ჩვენს სასარგებლოდ შემოვატრიალოთ. და აქ მოკლედ იმედია დღეს გაგვიმართლებს ამ ტურის შემოსატრიალებლად. და რა ვიცი, ჩემიანები თუ დამეხმარებიან, იმედია ამ ტურს შემოვატრიალებთ რა. მე აქ როგორც ხედავთ რანკზეც გადავდივარ ამ ტანკში ხო და ვნახოთ რა. შეიძლება არა ამ let's play-ში ვერ მოვაჭრებ რანკზე გადასვლას, მაგრამ მაინც იცოდეთ რომ გადავდივარ რა. და აქ, აჰა. დღეს X5 გოლდები არის როგორც გვითხრეს, მაგრამ როგორც ასეთი ბევრი გოლდი არ ვარდება. და მოკლედ რა ვიცი რა. ბოდიშით ჩემ ერთები, ხო, ჩემ არხში ესეთი სიახლეა. კიდევ გადავიღებ ჩემ არხში ვლოგებს, ასეთი, როგორც ასეთი თემურ გვარაძემ რო გადაიღო თუ გახსოვთ. გარეთ ყოფნის დროს. ხო, ასე რაღაცა დავიკავებ ტელეფონს და ესეთ რაღაცები. და ნუ არხში სიახლეები იქნება თუ თქვენ დამეხმარებით. ერთ თავის თავი. ხო და რა ვიცი რა. მოკლედ ანტიბეჩავები ვართ, არა? ალე, სულ რა თამაში. აჰა. მოკლედ. მივდივართ ჩვენ ტოჩკაზე. გოლდი. რა? დადროპეს გოლდი. გოლდი! დადროპეს და ვეცებთ მეგობრებო, let's play-ში გოლდი. ნუ ჩემ let's play-შიც დაეწერა, მაგრამ საერთოდ ვერ იპოვა გიორგიმ თავის let's play-ში. აწი აკო ზემოთ. აა, ეგ არა. აუ, ზევიდან და გადმოვხტე. არა, ზემოდან არა, მოვაკვებე ამ ეს თავი. ვიწიე. ზევიდან ჩამოვჯექი აკაკოსთან. აუ, აუ, ამას სად გაგვაჩინა? მოკლედ ეს გოლდი გავმაზეთ. შეიძლება მივუსვათ. არა, წამოვიდა უკვე. არა, არა, ამ გოლდს ავმაზავთ. უეჭველი. ნახეთ, ნახეთ როგორ შეახტა ხალხი, მაგრამ let's play-შიც რო გოლდი ვიხილეთ, ესეც რა თქმა უნდა დიქტატორი იქნებოდა, აბა სხვა როგორ? ამის let's play კიდე ჯობდა ჩემ let's play-ში, ჩემ let's play-ში საერთოდ გოლდი ვერ ვნახეთ. სად იყო? ხო. მოკლედ გავმაზეთ გოლდი, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ისევ თამაშს. ვასპი საერთოდ არ მაქვს დაპლაკაჩკებული. ეხა ვაპირებ იმ ერთი ვასპის ყიდვას. ხო და რა ვიცი. მინდა აკაკის დაუსვა ასეთი შეკითხვა. შენ არხზე თუ იქნება სიახლეები? სიახლეები კი, მაგრამ სიახლეები შეიძლება რამე ექსპერიმენტიც კი ჩავატაროთ. ხო, ანუ თვალი გამოჩდება. ესე ხუთ subscribe-ზე იქით ჩავთავთ თვალს. ხო, თუ ხუთ ლაიქზე ბევრი იქნება, მერე დაგინახებით და განახებთ ჩემს სახესაც რა. 5 წუთი არის მოკლედ თამაშის დამთავრებამდე დარჩენილი. ამ ხელს ვიგებთ, მაგრამ <clears throat> შესაძლო არის რომ წავაგოთ. წავაგოთ. ბოდიში დამდგარებისთვის მეძინება. აპა. ვიკინგი გაიხლიჩე ერთ ღვირაში. ხო, გვიანია ძალიან, გვიან ვიღებთ. დიახ და რა ვიცი რა. ცუ. მოვიგეთ ეს ხელი, გიო. მაგრამ გოლდიც რო აგვეღო, ძალიან მაგარი იქნებოდა რა. მაგრამ ხან ისეა, ხან ასეა, ხან აიღებ, ხან ვერ აიღებ. ხო? და როგორც ვახსენეთ, მე და აყო დამწყებები ვართ ტანკ ონლაინშიც და YouTube-შიც. ხო და ძალიან გთხოვთ რომ დისლაიქები ეგრევე არ მოგვაყაროთ. ხო, ანუ როგორ იცით? ნუ თუ რამე არ მოგწონთ და რამე ხო არ დაიწყოთ ესეთი არ ვარგა და რაღაცა. თქვენ გვითხარით. დამწყებები ვართ და ხო, თქვენ გვითხარით და ჩვენ გავაკეთებთ. ყველა იუთუბერს დაწყების პერიოდში ქონია ასეთი შემთხვევა, რომ თემურ გვარაძესაც მაგალითად. დაძაბულისავით იყვნენ. მაგრამ ხო. ნუ თემურ გვარაძეს იცნობთ ყველა, რა იმით გვახსენა. ვინ არ იცნობს? ხო, ტანკებიდან გაიცანით ეგეც ყველამ. გოლდი კიდე დადროპა. ისევ იმ ადამიანმა ეს დონატია, მე მგონი დონატერი. ისე ვეძებთ. აუ, ტიტანი ხო არ დავაყენო, ა? არა, ვეღარ ვიპოვეთ ტიტანზე. ნუ ლასტზე ადვილად კი მოგვკრავენ, მაგრამ ხო, აკაკომ რო ახსენა, გიორგი იშვიათად ჩაგვერთვებაო, თითქმის სულ აქ ვარ. ხო, ძალიან ბევრს ლაქრაქებს, მაგრამ ხო, ეხა გოლდი ვიპოვოთ, მთავარია. აუ, ეხლა რომ მაღალზე იყოს. იპოვეს მგონი. ისევ იმ ადგილაზე იქნება. თუ არა? აუ, ეგ ეგერ მოდის. აუ, გავმაზებსიო. გადაადო ყველამ იგი, რა ქვია. შანსი არ არის. კიდე კაი დიქტატორმა არ აიღო. იქ ნუ აკაკო დიქტატორები ძულს. ვერ ვიტან დიქტატორებს. ჩემ გარდა ალბათ თქვენც გძულთ დიქტატორები. აუ, ძულს რა. გოლდზე უბრალოდ. გოლდზე თუ არა, ისე კაი ტანკია. კი ბატონო. ნუ დიქტატორი სხვას რო უყენია, მაშინ გძულს, თორე ჩვენ რო გვიყენია კარგია. ო, მაშინ შევაჯდებით ყველას თავზე და გოლდი ჩვენია რა. ნუ აგერ როგორც ხედავთ გოლდზე თიმისავით ითამაშეს ერთმანეთი. ხო. შეისვეს. დაჰილეს ნუ მე რომ ყოფილიყავი, რა თქმა უნდა, შევისვავდი აკაკის, იმიტომ რომ let's play-ს იღებს. ხო და let's play-ში იშვიათია თან აი მე მინდა ვაღიარო რომ ჩემს არხს მართალია აქ ერთი subscribe-ი, მაგრამ აკაკის let's play-ები ბევრად ჯობს ჩემსას. რატო? ეს უფრო გაგებულად ლაპარაკობს და რაღაცა და ნუ რა ვიცი. ვამბობ რომ აკაკის let's play ბევრად ჯობია ჩემსას. დღეს მინდოდა holiday-ის ფერით, მაგრამ მოგბეზრდა უკვე ეს holiday-ის ფერი და გადავწყვიტე რომ გადავიღო გოლდები ძალიან მალე ეწეება. აი იმედია ის ვიღაც კიდე დადროპავს. ხო, ეტყობა რომ მაგარი ის არის დონატი, მაგრამ ესე იმაზე მეცინება რომ დროპავს და თვითონ ვერ იღებს. ნუ რა გასაცინია? ეტყობა ხალხს დროპავს, ნუ კარგი საცდელია ეგ. არა, ზოგი რო აგდებს მიდის თავის ჩამოგდებულ გოლდზე და. ხო? კი. ეგეა, ეგრეა. ეგრე თიმები გამოდიან. ზოგი კი არა 10 კიდე დადროპა, ნახე. კიდე აუ რა მაგა, ეხა მე აი Gold Rain-ი მეგობრებო. Gold Rain-ი, მაგრამ ცალ-ცალკე ვარდება და არ გამოდის რა Gold Rain-ი რა. აუ ეხა სად იქნება? ნუ აკაკის ძალიან მაგარი let's play გამოუვიდა. რაღაო თქვა მეტი. ქვევით ხო არა? გაიწიე ბიჭო. ნახე ეს სმოკი მე. ჩვენიანია ნეტა იგი? აა იმან სმოკმა მომკლა. ქართველი არის. აა ეგ ტოჩკას ვიპოვე. აჰა, ვსო. ესე იგი. ქვევით მანქანამ რა გააკეთა, აფეთქდა, წინაღა. დავაი, დავაი, დროზე შედი. შევედით გოლდზე და მოკვდა ისიც და გოლდი. კიდე ამან აიღო სამი გოლდის არა, ამას არ ავღიო. კი ბიჭო, ეს ვინ არის ნახე. გალდალოველია იმედ. მოკლედ მიულოცოთ იმას გოლდი. ნუ აკაკის let's play ყველაზე მაგარი გამოდის. გეუბნებით, ჩემ let's play-ს ბევრად ჯობს ეს let's play, მაგრამ აჰა, მთავრდება რა. მიუხედავად რომ მას subscriber-ი არ ყავს და მე ერთი მყავს, მაინც აკაკის let's play ჯობს. ხო წუთი წყალს ვსვამ. ბევრად. დამთავრდა. ძალიან ცხელა და ყოველ წყალს სვამ. დამთავრდა მოკლედ. ხო მე და აკაკი ერთად ვიღებთ სულ let's play-ებს, ცალ-ცალკე აღარ აქვს აზრი. შეიძლება. აზრი აღარ აქვს სხვა ვიდეოს გადაღებას. სხვა ტურში ყოფნას აზრი აღარ აქვს. აი მეგობრებო, ძალიან მაგრესი ტური იყო. Gold Rain-ი მშვენიალური ტური იყო. გენიალური ტური იყო და მშვენიალური. მშვენიალური, გენიალური ყველაფერი. ექვე შემომგავ ჩემი თავი და კარგად ბრძანდებოდეთ. შეიძლება დღესვე დაიდოს ეს ვიდეო. ხო.